რუსთავში ურბანულად ერთ-ერთ ყველაზე დატვირთულ შარტავას გამზირზე ახალი საზოგადოებრივი სივრცე მოეწყობა ტერიტორიაზე, სადაც წლების განმავლობაში ავტომობილების თვითნებური პარკინგი იყო მოწყობილი, ახალი ტროტუარები, ველობილიკები, გარე განათების ქსელი და მწვანე დასასვენებელი ზონები მოეწყობა. რეაბილიტაცია ჩაუტარდება მიმდებარე არსებულ შიდა საუბნო სივრცესაც. სამუშაოების ღირებულება 754,358 ლარია და სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. რუსთავში აქტიურად მიდის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, მათ შორის განსაკუთრებული აქცენტი გაკეთებულია საზოგადოებრივი სივრცეების მოწყობაზე, რომ მოსახლეობამ შეძლოს უსაფრთხო გადაადგილება. წლების განმავლობაში ეს ტერიტორია დაკავებული ჰქონდა ავტოსადგომს, დღეს აღდგენილია ველობილიკი, აქტიურად მიდის სამუშაოები საფეხმავლო მონაკვეთის მოწესრიგებაზე, დაემატება განათების ბოძები და მოეწყობა ახალი მწვანე არეალები. ურბანულად ყველაზე ერთ-ერთ დატვირთულ შარტავას გამზირზე ახალი საზოგადოებრივი სივრცის მოწყობა მიმდინარეობს. პროექტის მიხედვით მოცემულ ფართზე დეკორატიული ფილებით მოპირკეთებული ტროტუარები, ველობილიკები, გარე განათების ახალი ქსელი და დასასვენებელი არეალების მოწყობაა განსაზღვრული.